ერთიანი თუ გერბი? გერბი. მეც გერბი. ჰერალდიკური თხარო იყო, არ ვიცოდი. მონღოლებ აკორაგადიშ მოკათაფუეფი აკოჩოპეს დოანისიშა მონღოლეფიშ ნოინშა მიდეყონეს. ეგ არის ერთი. ნუ პელეგან ხან ვხდი და რაშვაშია. მაყურებელიც მიხვდება რატო იყო ეს მსჯელობა ძალიან საინტერესო. მაყურებელიც მიხვდება რატო ცდება გამოძიება ხანდახან. ხანდახან. გამარჯობა მეგობრებო, გამარჯობა, ეს არის შემეცნებითი შოუ მაძიებელი, რომელშიც ჩვენ ვიძიებთ საქართველოს ისტორიას. მე სანდრო ლორთქიფანიძე ვარ და დღეს ჩვენი მაძიებლები იქნებიან გიორგი ჯანელიძე და ანა სიხარულიძე, ადამიანები, რომლებსაც საზოგადოება იცნობს იუმორით, ძალიან საინტერესო სცენარებით, მაგრამ ასევე აქვთ კიდევ არაერთი საინტერესო ამბავი საკუთარი თავის შესახებ. დღეს გამოვავლენთ რამდენად იძიებთ ხოლმე საქართველოს ისტორიას და რამდენად ბევრი რამე იცით საქართველოს ისტორიის შესახებ. ხო არ გქონიათ რაიმე გამოცდილება ან არქეოლოგიურ იმაში ექსპედიციაში მონაწილეობის მიღების ან რაიმე საინტერესო ხო რა აღმოგიჩენიათ ცხოვრებაში? მე წამიყვანა ერთხელ სკოლის მასწავლებელმა ბაგრატის ეზოში. რომ იქო არქეოლოგიური სამუშაოები არიო და შეიძლებაო დახმარება დასჭირდეთო ხალხს. ამარ მეფის აფლავს ხო არ ეძებდით თქვენს? არ შეგვიშვეს. ჩემი მასწავლებელიც არ შეგვიშვეს. ესე დასრულდა ეს ექსპედიცია. აი, რას ეძებდნენ, ეხაც არ ვიცი. ძალიან კაია. ხო, სამაგიეროდ დღეს მგონია რომ ძალიან ბევრ საინტერესო ამბავს გავიგებთ, იმიტომ რომ ჩვენც როცა მუშაობთ ხოლმე ამ თამაშზე, რაღაც ახალ აღმოჩენებს ვაკეთებთ ხოლმე და მგონია რომ თქვენთვისაც საინტერესო იქნება ეს ამბავი. უცებ აგიხსნით რა არის ჩვენი თამაშის არსი და შინაარსი. მოკლედ, 3 რაუნდისგან შედგება მაძიებელი. თითოეულ რაუნდში შეგიძლიათ მოიპოვოთ მაქსიმუმ 8 ქულა. პირველ რაუნდში წარმოგიდგენთ 2 დოსიეს ცნობილი ქართველი ისტორიული პიროვნებების შესახებ. თითოეულ დოსიეს აქვს 4 მინიშნება და რიგრიგობით გაძლევთ ამ მინიშნებებს და რაც უფრო მალე გამოიცნობთ, უფრო მეტ ქულას მიიღებთ. პირველი მინიშნებით 4 ქულას, მეორეთი 3 ქულას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მეორე რაუნდი იმავე პრინციპით წარიმართება, ოღონდ ამ შემთხვევაში საქმე ეხება არა ისტორიულ პიროვნებებს, არამედ ისტორიულ მოვლენებს. ამიტომ მეორე რაუნდს ქვია საქმე. როგორც საგამოძიებო საქმეში იქნებოდა რაღაც სამხილები, აქაც ეგრეა. და მესამე რაუნდი არის ვერდიქტი, რომელშიც 8 ისტორიულ დადასტურებულ ფაქტს შემოგთავაზებთ და თქვენ უნდა გამოიცნოთ, სად მოგატყუეთ. მოკლედ, რომელია სწორი და რომელია მცდარი. პირველი სეზონი წარიმართება ოლიმპიური პრინციპით, ანუ ჩვენ ახლა ვთამაშობთ მეოთხედ ფინალს და საბოლოოდ ვინც გაიმარჯვებს, გვაქვს შოუს მთავარი პრიზი, რომელიც არის MetaQuest 3 ვირტუალური რეალობის სათვალე, აგერ არის განთავსებული, პატივცემული და შეგვიძლია დავიწყოთ თამაში, იმიტომ რომ ვინც ეძებს იმარჯვებს და ჯერ გავარკვიოთ, ოღონდ ვინ დაიწყებს. პირობითია, მაგრამ მაქვს მნიშვნელობა, რომ რომელი საკაღალდით დავიწყებთ. ერთიანი თუ გერბი? გერბი. ერთიანი. მეც გერბი. ერთიანი. გთხოვ, იყოს ერთიანი. ერთიანი. ამიტომ გიორგი დაიწყებს და დავიწყოთ პირველი დოსიეთი. ეს გახოთ პირველი მინიშნება. პირველი სამხილი იწყებს გიორგი და ანა გაიკეთებს მოსასმენებს, რომ არ გაიგოს გიორგის მსჯელობა. აქ პასუხი ადამიანი გვაქვს? ეს არის ადამიანს ეხება ისტორიულ პიროვნებას. რა არის? ეს არის რაღაც სამეფო სიმბოლო. შეიძლება. ჩამოკიდებულია ან ჯილდო შეიძლება იყოს. შეიძლება. ვიღაცის ჯვარი შეიძლება იყოს. ვიღაც მეფის დროინდელი ჯვარი. დრო ამოიწურა. თქვა პიროვნება? შეგიძლია გააჟღერო, შეგიძლია შეინახო, შეგიძლია დააფიქსირო. შევინახო. შეინახო, ხო. ეხლა შენ უნდა გაიგეთ ყურსასმენები, იმიტომ რომ ანა დაიწყებს
თავის მსჯელობის 20 წამს. აბა, რა ხდება? შენი აზრით. ალბათ რადგან ადამიანია, რომელიც უნდა გამოვიცნოთ, ვინც დაიმსახურა ეს ორდენი. შეიძლება ეს. რაღაცა ორდენოსანი ვიღაც, ხო? ისტორიაში. შეიძლება. თუმცა ალბათ რთულია თქმა პირველი მინიშნებით. ხო, ეხლა ძალიან სარეალო თახში რომ გაფათურო ხელები ეს იქნება ჯერჯერობით. კაი, დროც გამოიწურა, მაშინ მოდი ეს დავტოვოთ აქ, რომ შეგახსენოთ თავი. უარი განაცხადა პასუხზე. ასევე და რაღაცა მიგნებები ორივეს გქონდათ საინტერესო, ამიტომ მე წარმოგიდგენთ მეორე მინიშნებას. მოკლედ, ჯერ ორივეს გაჩვენებთ. ეს არის მეორე მინიშნება. ან არის ლიტერატურად მცოდნე სხვათა შორის. სამივეს ერთი ავტორი ყავს, ხო? კი, გაიკეთე ყურსასმენი და დაიწყოს ფიქრი ბატონმა გიორგიმ. ქალაქი წყალზე, მოხსენებით ბარათი, ამბავი უძინართა. Yes. და სამივეს ყავს ერთი ავტორი, როგორც ჩვენ აღნიშნე. აი იმ ჯილდოსთან თუ გულსაკითხთან რა კავშირშია? ეს უკვე მაძიებელმა უნდა დაარღვევოს. ამბავი უძინართა გვაქვს ერთი ისტორიაში, როცა ერთი კვირა არ დააძინეს ჩვენი რაღაცა. კაი. მოხსენებით ბარათი არ ვიცი, ჯერჯერობით არ მჭირდება. ქალაქი წყალზე რამდენიმე გვაქვს. დრო გავიდა. ეს ამას არ უკავშირდება. ის კიდე ამოხსნა, ეს დრო გავიდა. არა, გადავდეთ უბრალოდ. ხო. თუ გაინტერესებს, სადავარ გეტყვი. აბა მითხარი. ეს შეიძლება თანამედროვე ქართული ორდენიც კი იყოს. ეს ისტორიული კი არა, თანამედროვე. ხო. ხო. თუმცა თუ ისტორიულია, შეიძლება ასევე ქართულიც არის იყოს და ეს იერუსალიმის ჯვარიც არის. კაი, ეს შემდეგ რა. შენჯერია. მოიცადე რომ კი. აბა. რაზე ეს? რამეს თუ გეუბნება ეს სამი წიგნი. ერთი არის მოხსენებითი ბარათი. ერთი არის ამბავი უძინართა და ქალაქი წყალზე. ქალაქი წყალზე. სამივეს ყავს ერთი ავტორი. თანამედროვე ქართული ავტორი საუბრობ ბერნაძე. რაზე არის რომ ჩავხედო შეიძლება? კი, შეიძლება, მაგრამ შეიძლება არ იყოს აუცილებელიც. კარგი, ამოიწურა დრო. ვერსია არა. დრო არის, არ გაქვს ვერსია, მაგრამ მოდი ამასაც აქ დავტოვებ. გიორგი. გიორგი, ხონდა ვერსია? მე არა. არა, ხო. მაგრამ მე გადავალ ახლა მესამე მინიშნებაზე, რომელმაც შეიძლება რაღაცა მიგახვედროთ, არ წამოიძახოთ თუ მიხვდებით, იმიტომ რომ ჯერ გიორგის ჯერია ამ შემთხვევაში. ეს არის მესამე მინიშნება. ოკეი. გაიკეთე ყურსასმენი. დასწრებაზე არ არის, ხო? არ არის, მაგრამ რაღაც ისეთი სახე აქვს გიორგის, რომ არ ვიცი. თუ გამოიტანა რაიმე დასკვნა. დასკვნა გამოიტანა. დანარჩენს ვერ უკავშირებთ, თორე ეს კონკრეტულ ადამიანზე ვიზეებს მარო მაყაშვილს. მოდი იყოს მარო მაყაშვილი. დააფიქსირებ. დიახ. დროც ამოიწურა ამასობაში. მოიხსენეთ ყურსასმენი, იმიტომ რომ დააფიქსირა გიორგიმ ვერსია, შერა ვერსია გქონდა? მარო მაყაშვილი. ეს არის მარო მაყაშვილი, ეს სწორი პასუხია და 2-0 ხდება ანგარიში. ხო, ეს რა თქმა უნდა მოწყალების დის ჩაცმულობა არის. სალომე ბენიძის წიგნები იყო და სალომე ბენიძის მეოთხე წიგნი არის მარო და მარო არის ერთადერთი ქართველი ქალი, რომელსაც აქვს ეს არის ეროვნული გმირის წოდება. ჯილდო, რომელიც ძალიან იშვიათად გაიცემა და ამ სიაში, ვისაც მიღებული აქვს ეროვნული გმირის ჯილდო, ეროვნული გმირის ორდენი, ერთადერთი არის მარო. მარო მაყაშვილზე უფრო მეტი რო გავიგოთ და უფრო საინტერესო ფაქტებით შევიტყოთ, შეგვიძლია ვნახოთ ძალიან საინტერესო ვიდეო რგოლი. მარო მაყაშვილი, პირველი ქალი, რომელსაც საქართველოს ეროვნული გმირის წოდება მიენიჭა. ახალგაზრდობაშივე ხდება ქართული ტანვარჯიშობის საზოგადოება შევარდენის წევრი. მამა, კოტე მაყაშვილი,
მაროს ამ საკითხში მხარს უჭერს და მოწინააღმდეგეებს ცნობილი გამოთქმით პასუხობს. ჯანსაღ სხეულში ჯანსაღი სულია. ჯერ კიდევ 19 წლის მარო წითელი არმიის შემოჭრის დღეებში ფრონტზე მოხალისედ მიდის. წითელ ჯვარში მოწყალების და დეწერება და კოჯრისკენ მიმავალ რაზმს უერთდება. 19 თებერვალს ყუმბარის ნამსხვრევით სასიკვდილოდ იჭრება კეფაში. კრძალავენ სხვა იუნგრებთან ერთად დღევანდელი პარლამენტის ტერიტორიაზე. შემორჩენილია დღიური, რომელშიც მარო ცნობილ სიტყვებსაც წერს. ნუ გეშინიათ, გავიმარჯვებთ სახელოვნად. დავუბრუნდით თამაშს და მეორე დოსიე უნდა ვითამაშოთ. ამჯერად უპირატესობა ანას ექნება, ანუ პირველი ანა მიიღებს ხოლმე მინიშნებებს. ნახოთ მეორე დოსიეს პირველი მინიშნება. აი ეს. თუ გეცნოთ უკვე, კოჩაღები ყოფილხართ, მაგრამ ჯერჯერობით ანას ჯერია. აბა ეს არის რაღაცა გერბი. რაღაც გერბია ნამდვილად. ხო, ჰერალდიკაში ვერ ყვევით რა. მაგრამ რაღაცა მნიშვნელობა აქვს ხოლმე, ხო გერბზე რა არის დატანილი. მინდა გიორგიანი. თხა. შეიძლება ესეც მოიწევიოთ. ჰერალდიკური თხა რო იყო, არ ვიცოდი. კი. დრო ამოგვეწურა ამასობაში და უცებ თუ მოავლებ თვალს, თუ გინდა რა ვერსია. ოკეი. აბა ძალიან მაინტერესებს შენ რას დაინახავ მანდა. მე აქ ხედავ შემდეგ რაღაცას. ეს არის ერთ-ერთი ჩვენი სათავადოს ან სამთავროს გერბი. საინტერესოა. ეს წააგავს ქრისტეს კვართს. ეს შიგნიდან რახან ეს აქ გემი არის, ზღვის მხარეს უნდა იყოს. რო გავიდა ამასობაში, მაგრამ რაღაცა მიგნებების კვალობაზე რამეს ხო არ იტყო. მაქვს ვერსია, მაგრამ მოდი ერთსაც დაველოდო. ისე მითხარი. მე არც დაგაბნევ არც ადამიანი ხო უნდა გვიყო? ხო. ლევან დადიანს ვიყო. სამეგრელოს ემთავარს. ოკეი. კარგი ბატონო. დავტოვოთ ვტოვებთ ამ მინიშნებას აქ, გიორგი მას რაღაც ვერსიები გითხრა, მაგრამ არ დაუფიქსირებია არაფერი და მე უნდა გითხრათ ამ დოსიეს მეორე მინიშნება. მეორე მინიშნება არის ტექსტური და ეს გახლავთ გამოსაცნობი ისტორიული პიროვნების შესახებ ამონარიდი მისი ვიკიპედიის სტატიიდან. ანუ ვიკიპედიაში აქვს თავისი გვერდი და იქიდან რაღაც მონაკვეთს წაგიკითხავთ. მონღოლებკ აკორაგადიშ მოკათაფუეფი აკოჭოდეს დო ანისიშა მონღოლეფიშ ნოინშა მიდეყონეს გემოტახუაშ ღანკი თინეფი თაკარი ჩხანას კამწარყვას. არ ვიცით თუ არა, მაგრამ ანას ჯერია და ამიტომ ყურსასმენი უნდა გაიგეთო. როგორც მეგრული იყო. შეიძლება ინგლისური არ იყო, შემიძლია ეს ვთქვა. გიორგი მიცის ხო? არა, ვერ გეტყვი. თუ გინდა ტექსტს გადავვირბენ ერთხელაც. მონღოლებკ აკორაგადიშ მოკათაფუეფი აკოჩოფეს დო ანისიშა მონღოლეფიშ ნოინშა მიდეყონეს. გემოტახუაშ ღანკი თინეფი თაკარი ჩხანას კემწარყვეს. მეგრელებმა მაპატიეთ თუ რაიმე არასწორად წარმოვთქვი. ხო არ გაქვს ვერსია. დრო გავიდა და რამე უნდა მითხრა თუ აფიქსირებ ვერსიას. მან თქვა. არა. არ ყოფილი. კაი. გადარჩი ბეწუზე, იმიტომ რომ არ დააფიქსირა ანამ ვერსია, რაღაცას ეჭვდა, არ მითხრა რა. მეგრული მე არ ვიცი, მაგრამ მონღოლები ალბათ უბრალოდაც მონღოლები არის. მონღოლებკ. ხო, და მონღოლების დროინდელი სამეგრელოდან ფიგურა, ვიცით, ერთი ეს არის ცოტნე დადია. აჰა. ესე იგი, რატოა ეს სამეგრელო? კვართი? გემი ახალია და ასე შემდეგ. ხო. გონია რომ სამეგრელოა.
თან მეგრულად წაგვიკითხე ისა ვიკიპედიიდან და ანუ რამდენიმე უფრო მარტივი არგუმენტი არსებობდა ამასთან დაკავშირებით. ამიტომ ცოტნე ცოტნე დადიანი, აფიქსირებ. დიახ. გიორგიმ კი გარისკა. განსაზღვრა რომ აქ არის გემი, აქ არის საგვარეულო გერბი, რაც მიანიშნებს სათავადოზე და მეგრულად საკითხული სათავადო არის დადიანი, მონღოლები პლუს დადიანი უდრის ცოტნე დადიანს. ეს სწორი პასუხი არის. ცოტნე დადიანზე იყო საუბარი და 5-ით 0 ხდება. ანგარიში ვიცი რომ ეგ ვერსია გქონდა აშკარად. და მაგრამ ხო არ გარისკა ამ შემთხვევაში. ცოტნე დადიანზე შეგვიძლია ვნახოთ ძალიან საინტერესო ვიდეო რგოლი და თვალი გადავავლოთ მის ამბავს. კოხტას თავის შეთქმულებისა და თავდადების სიმბოლოდ ქცეული ცოტნე დადიანი საისტორიო წყაროებში პირველად ჯალალ-ედ-დინის შემოსევებისას გვხვდება, სადაც ბოლნისის ბრძოლაში მონაწილეობს. შიდა აშლილობის პერიოდში ცოტნე დავით ნარინის მხარდამჭერთა შორის ჩანს. უმეფობის ხანაში მონღოლები მას რაჭის ერისთავთან ერთად დასავლეთ საქართველოს გამგებლად ნიშნავენ. ამავდროულად ანტიმონღოლური აჯანყების სამზადისი მიმდინარეობს, რომელიც ანისში სოლიდარობის საუკეთესო მაგალითით ცოტნე დადიანის გმირობით სრულდება. ცოტნე ადგილზე თავისი ფეხით ჩადის, ტანზე იხდის და მეგობრების გვერდით ჯდება. კოხტას თავის შეთქმულება ვარდება, თუმცა საფუძველს უდებს მოძრაობას, რომელიც 14 წლის შემდეგ მონღოლების წინააღმდეგ აჯანყებით გვირგვინდება. მეგობრებო, მეორე რაუნდის დრო მოვიდა, რომ შეგახსენებთ თქვენს და ჩვენს მაყურებელსაც, მეორე რაუნდი არის საქმე, ანუ ეხლა კონკრეტულ პიროვნებებს შევეშვათ და გადავინაცვლოთ რაღაც მოვლენებზე, ისტორიულ ფაქტებზე, საინტერესო ამბებზე ისტორიიდან, ყველაფერი შეიძლება იყოს, არა კონკრეტული ადამიანი, ხო? ამჯერად ისევ გიორგი დაიწყებს თამაშს თანმიმდევრულად რომ მივყვეთ და ვითამაშოთ პირველი საქმე. პირველი მინიშნება. ეს არის პირველი მინიშნება. ყოსასმენებიანა. საქმე რომელშიც ფიგურირებს გაყვავილია ეს. ხო, საქმე რა, ანუ ისტორიული მოვლენა. რაღაც ამბავი ისტორიიდან. დეკორატიულია როგორც ხო, მაგრამ რა არის ეს? ესეთი სცენარი არ ვიცი სახელი. შეიძლება დავდო. ხო. არც მე არ ვიცი. თავ შევიკავებ ჯერ. კეთილი. მაგრამ რაღაცა ის არის. კეთილი. გიორგი ყურსასმენები, ანა. ყვავილი. ყვავილები. და არა ვარდები, ვარდები არა. ეგ არის ჩემი ცოდნა ყვავილებზე, რომ ეს ვარდები არ არის. ანუ ორი კატეგორიაა, ხო, ვარდები და არა ვარდები. არა ვარდები. არა ვარდები მაშინ. და ფერი არის მნიშვნელოვანი. როცა მოიწურა, მეც არ ვიცი რა ყვავილია სიმართლე რო გითხრა. ანუ არ არის მნიშვნელოვანი რა ყვავილი. უფრო დაკითხვაზე. კი ბატონო. ამბობ ნახოთ ახლა მეორე მინიშნება უნდა მოგცეთ ორივეს ერთად, როგორც შეგახსენებთ რომ მსჯელობას გიორგი იწყებს. ერთი ძა, ეს რა კლიავი? ალიბუხარი. აგიდგამ და შეგიძლია გასინჯო კიდევაც სხვათა შორის ყურსასმენები. ანა. საქართველოს ისტორიიდან. საქართველოს ისტორიიდან რაღაც ამბავი. რა და რა გაქვს? ვარდების რევოლუცია ვიფიქრე თუ ვარდია ის საერთოდ არ ვიცი რამე. არც მე არ ვიცი რა ყვავილია, შემიძლია გითხრა. მე ყვავილი. ის არის. მეორე ვერსია. თუ გინდა ისე მითხარი, თუ არ დააფიქსირე. არ დავაფიქსირებ, მაგრამ ვიტყვი რომ ერეკლეს რო გადმოაყარეს კლიავი თავს. ის რა თუ არის? უბრალოდ ერთ გეტყვი რომ რა ამბავიც მოდის, ისტორიული ფაქტი უნდა იყოს და არა ლეგენდა. შელამაზე. ხო. რა თქვა გავრისკო? ჯერ იმსჯელე შეგიძლია გააქვს დრო. რამე ვერსია გაგიჩნდა? ანუ ძალიან სამარცხინოდ ვაგებთ და ამის მერე ძალიან მესამე ძალიან მარტივია ხოლმე და
აუცილებლად ძალიან ისტორიული მოვლენა უნდა იყოს. იცი რა, ისტორიულად დადასტურებული ფაქტი უნდა იყოს. რაღაცა ლეგენდა ვიღაცის მონაყოლი არა. ეს ხო ქლიავი. კი. ეს ხო რა ინგილო ქალმა რო ქლიავი გადმოახარა. რა, უბრალოდ რამდენად დადასტურებულია ეგ ისტორიულად. ხო. მაგაზია. რო გავიდა. ურა. გონი არა ფიქსირებ ჯერ. არა იყოს. იმიტომ რომ აცხაბ. რაღაცა მიგნებები არის საინტერესო, მაგრამ ჯერ დავტოვოთ აქ. მესამე მინიშნების დრო მოვიდა. და მესამე მინიშნებას აქვს ესეთი ოდნავ ჩამოძონძილი, მაგრამ მაინც სახე შენარჩუნებული ფორმა. აი, ბიბლიოთეკიდან გამოვიტანეთ და ამინებს მიაქცევთ დიდად ყურადღებას რიცხვებს. შავი ჭირი გამო. შენი ჯერია. ახლა სამი რგოლია დასაკავშირებელი. ხო, შავი ჭირი, გავიგე. შავი ჭირის უნდა დაემთხვეს იმოვლენას. ეგეთი ზუსტად მოვლენები არ მახსოვს. ერეკლეს დასაფლავების დროს იყო შავი ჭირი მახსოვს. მაგრამ ქლიავმა გაგიყვანა ერეკლეზე. ხო და ის შეიძლება ის იყოს სასაფლაოზე მისატანი ყვავილი ჩვეული. დრო ამოიწურა. ერეკლე ის უნდა თქვა მოვლენა. მოვლენა. იმაში ასაკ. მაშინ თავ შევიკავ. ხო, კაი. გადმოვიდა ანასკენეს ყველაფერი, ყურსასმენები შეგიძლია გაიკეთო. რამე ეპიდემიაზე რაღაც. შავი ჭირი ეპიდემია. სწორი გასვლა პრინციპში. მაგრამ აი ხა დაუკავშიროთ იმ ჯაჭვის ორ რგოლს. რაღაც ეპიდემია და ესენი. კოვიდთან ამაშუაშია? დრო ამოიწურა. კაი. ხო, ცოტა რთული კითხვა გამოდგა, პრინციპში ესეც ფიქრობ. გაგიორგი ვერსია. შედარებით რთული ხდება. მქონდა და ეხა კიდე ერთი გამიჩნდა სანამ ამ საზღარ მუსიკას ვუსმენ. თუ შეიძლება შეცვალეთ მუსიკა უფრო ნაკლებს აზიზღრით. მეოთხე მინიშნება ბატონებო. შპრიცი შპრიცია. ანა ყურსასმენები. მე მაინც არ ვიცი. აბა. შპრიცი რა ხდება ხ შენ გონებაში მითხარი? შპრიცმა უკვე რაღაცა მოიტანა ამბავი, ვიღაცამ თავი მოიკლა ან მოწამლეს. მარტო მაგისთვის გამოიყენება შპრიცი? ესეთი ისტორიული მოვლენა რომ ვიღაცა გამოაჯამრთელეს. არ გახსენდება. გახსენდება რა. კარგი ბატონო. მოდი ნუ რაღაც უნდა თქვა, ხო? კი, ვიტყვი. რა. თავი რომ მოიკლა, უშუალოდ პაულო იაშო. კარგი. არ არის ეს სწორი. არა, ამიტომ უკვე ხო ყურსასმენების გაკეთებაც არ არის აუცილებელი. ბოლო ის არის შანსი რომ ანამ რაღაცა. ხო, ისტორიული. ხო, რაღაცები ხო თქვი წინა იმებზე. ყვავილის ეპიდემია. რა? ეყოლთ. რის ეპიდემია? ყვავილი. და ყვავილი როგორც დაავადება. კაი. დრო გაგვივიდა ამასობაში, რაიმე ვერსია ხო არ გაქვს? ჭირზე რომ იყოს, ესპანური გრიპი იყო ჩვენთან. ისი შემოსა. ხო. იყოს ეგ რამშობა. ესპანური გრიპის ეპიდემია საქართველოში, ესე თქვა, ხო? კიდე გამიჩნდა ეს. არც ეს არის სწორი პასუხი, ხო? ეს კიდევ ვერ გამოვიცანით, არა უშავს, ესეთიც უნდა იყოს. აბა რა ვერსია გაგვიჩნდა? პარლინთან ხო არა დაკავშირებული. არა, რომ მოწამლეს? ნაყვავილარი. არა, ნაყვავილარი სახე შავი ჭირი. არა, ეგ იყო ძალიან სწორი გასვლა, რომ ყვავილი არის არა სცენარე, არამედ ეპიდემია, დაავადება და ყვავილის ეპიდემია იყო ზუსტად ერეკლე მეორის დროს. და ზუსტად ამ დროს საქართველოს ისტორიაში პირველად განხორციელდა მასობრივი აცრა მოსახლეობის. პირველი ვაქცინაცია საქართველოში. იცოდი ეგ ამბავი? გამახსენდა ეხლა ოღონდ ეს რა არის? რა? მაგითი გავდივართ ერეკლეზე, ამითი ეპიდემიაზე, ამითი
ეპიდემიაზე, ოღონდ კონკრეტულ ყვავილზე და აცრაზე, ხო. და შეგვიძლია ეგ ვნახოთ ახლა კიდევ ერთი ვიდეო რგოლის სახით, გავეცნოთ უკეთ ამ ამბავს, ძალიან საინტერესო ამბავია საქართველოს ისტორიიდან. 1772 წელს ქართლ-კახეთის სამეფო ჯერ შავჭირთან, შემდეგ კი ყვავილის ეპიდემიასთან იბრძვის. მეფე ერეკლე მიიცის, რომ ყვავილი შესაძლოა მომაკვდინებელი იყოს. ყვავილს რამდენიმე წლით ადრე მისი ვაჟი საცოლეც ემსხვერპლა. ერეკლე ეპიდემიის წინააღმდეგ აჭრას, ანუ აცრას ცდის. აცრის უსაფრთხოების საჩვენებლად პირველ რიგში მეფის ვაჟი იულონ ბატონიშვილი იცრება. ჩვენს შვილ იულონს ყვავილი აუჭერით და გაცხელებული არის. ქალაქში დიაღ მრავალი ყვავილი გაჩნდა და გახიზვნას ვაპირებთ. კითხულობთ მეფის წერილში. იოჰანეს გიულდენშტედტის ჩანაწერები ადასტურებს, რომ 15 მაისს 100-ზე მეტ ბავშვს აუცრეს ყვავილი და ისინი 19 მაისამდე გამოჯანმრთელდნენ. პირველი ვაქცინირებული იულონი კი 1827 წლამდე ცოცხლობს. მოკლედ კიდევ ერთი საქმე უნდა გამოვიძიოთ საქართველოს ისტორიიდან და ამჯერად უპირატესობა ექნება ანას, ანუ პირველს მინიშნებებზე იმსჯელებს ანა. ნახოთ რა გვაქვს აქ. პირველი სამხილი მოვიპოვეთ ამონარიდი ნინო ყიფიანის წერილიდან. თვითმპყრობელი რუსეთის გადაწყვეტილებით, რომ საქართველო გაერუსებინა, ერთად-ერთგულად და სიამოვნების ნერწყვის ხლაპვით ასრულებდნენ მისი მოხელეები, ვოსტორგოვ იანოვსკები და სხვები და აი ეს გარუსება გადაგვარება სასწავლებლიდან დაიწყეს. ქართული ენა ძაღლის ენად მონათლეს და მასზე ლაპარაკი აკრძალეს. ვინც ქართულად დაილაპარაკებდა, იმას გულზე წითელ ფირფიტას ჩამოჰკიდებდნენ, ზედრომ ძაღლის ენა იყო გამოხატული. მოწაფის ხელში რომ ქართული გაზეთი დაენახად, მასწავლებელი ხელიდან გამოჰგლეჯდა. მაგ სისულელის კითხვით თავს ნუ ილაყებო. ნინა ბივაისიბე გოლავუ. და რამდენი ამისთანა უბადრუკობა იყო ქართული ენის გარშემო, ამას განა ვინ მოსთulis. ეს არის პირველი მინიშნება, ყურსასმენი გაიკეთე და ნინო ყიფიანი რო არის, ეგ მნიშვნელოვანია? კი. გვარად. კი. მარახან ქართულ ენაზე და ასე შემდეგ დიმიტრი ყიფიანის ყოლობა ხო არ არის? და აქ ხო, დრო ამოიწურა ამასობაში, მაგრამ რაღაცა საინტერესო გასვლა არის, მაგრამ ხო. პასუხს არ აფიქსირე. არა. შემდეგ იმას დავალებ. დაი, ველოდებით, არ გვაქვს ჯერ ვერსია. ეს უნდა იყოს პასუხი ვთქვა თუ მსჯელობა? თუ რა? მოდი ჯერ პასუხი მითხარი, ახლა აფიქსირებ. ეს უნდა იყოს სემინარის სტუდენტმა რომ მოკლა რუსი რექტორი. ზაღიაშვილი და ჩუდეცკი იყვნენ თუ არა? ხო, ჩუდეცკის მკვლელობა. დიახ. ვა, და ეხლა რომ ამიხსნა რატო, ეგაც მართლა მაინტერესებს. იმხელა ტექსტი იყაო, იქ თვითმპყრობელობა იყო მხოლოდ ეგ პერიოდის რუსეთის აღსაწერად გამოიყო სასწავლებელი ნახსენები იყო. ქართულ ენაზე იყო პრობლემა. ეს ნინო ყიფიანი რო წერს ვიღაცას წერა-კითხვა მაშინ ვისწავლეთ ჩვენ და ესეთი ტექსტები წერა მანამდე სხვანაირი ის გამოიყენება და ლექსიკა. კი ბატონო. ასე რომ ჩემი აზრით ეს ჩემი როგორც ახალ ბედა მაძიებელი ამას მივყავართ ასეთ დასკვნას. გადაწყვეტილი გაქვს რომ გარისკო ერთი სიტყვით. ძალიან მომეწონა შენი მსჯელობა, მაგრამ პასუხი არის ზაღიაშვილის მიერ ჩუდეცკის მკვლელობა. ისე პერსონალ ხოლმე გაითვალისწინე რომ ამ სიმღერის მენ ამიწავს მე. რა სიმღერაა ეს ქართული მე დავიწყებ პასუხით. ამ მომენტ ძალა მთელი ვისა. მე მაინტერესებდა ლოგიკური ჯაჭვი, რომელიც ჩემთვის იყო განსაკუთრებულად საინტერესო და ამას ბოლოს ვიტყვი რატო? იმიტომ რომ ეს არ არის სწორი პასუხი. ეს არ არის სწორი პასუხი, მაგრამ მაყურებელიც მიხვდება რატო იყო ეს მსჯელობა ძალიან საინტერესო. მაყურებელიც მიხვდება რატო ცდება გამოძიება ხანდახან. ხანდახან კი ზუსტად ცრუ კვალზე როგორ მიდის და ანდა იმას შეიძლება რა ქვია, ხედავს პირდაპირ დამნაშავეს და თვალს არიდებს. მეორე მინიშნება უნდა მოგცე, რომელიც გახლავს აი ასეთი გიორგისაც ვაჩვენებ. პელეს ავტობიოგრაფია. რამეს თუ გეუბნება
ეს წიგნი. 78 რამე მოხდა პელესთან დაკავშირებით. 78 რატო? კიდე ერთი ენასთან დაკავშირებით, კიდე ერთი სახელმწიფო ენად. მე გეტყვი რო გავიდა ამასობაში. შეგვიძლია გადავიდეთ შემდეგ მინიშნებაზე, იმიტომ რომ გიორგი წნეხში აღარ გვამყოფებს გამოფიშულია რა. გიოიცი? კი. 78 თუ ეხება ვიცი პასუხი. არა, ანამაც იკითხა პელესთან დაკავშირებით თუ მოხდა რამეო 78-ში. ეგ იკითხე ხო? მე აღარ თამაშობდა მაგას. აი, შემდეგ გამო. შემდეგი მინიშნება. ასეც ისე. ანუ თამაშობდა უკვე ეს არის შემდეგი მინიშნება ჯერ შენ გაჩვენ. ხოდა არ თქვა, თუ რამეს მიხვდები. და ამას მიცი. კარგად დააკვირდი ამ ადამიანთა პორტრეტებს. ვინ არიან? დიმიტრი ყიფიანი, რომის ყოლა მე მეგონა საერთოდ რომ მაგაზე იყო. აუს ილია. დრო ამოგვეწურა ამასობაში, მაგრამ ეს საერთოდ აი მე ვერსია ხო არ გაქვს. პელერაშუაში. პელერაშუაშია ხო რაღაცა უნდა ვიცოდეთ პელეს შესახებ ერთგვარი ლეგენდა. მაგრამ თუ არ ვიცი ჯობია რომ საერთოდ არ რეაქციო ყურადღება. აი და ბოლოც არის ხო? ბოლოც არის. წავიკითხო? წავიკითხე. განახო? ხო. ხო, და შენ თქვენ წავიკითხე. ეს არის ბოლო მინიშნება. წიგნის საზოგადოების წიგნის საწყობში. ხო, ის ყიდება ყოველი გვარი წიგნები, რაც დღემდე დაბეჭდილა ქართულს. ანუ წერა-კითხვათა გამავრცელებელი საზოგადოების ჩამოყალიბება. წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების ჩამოყალიბება პასუხია შენი. ეგ არის ერთი. პელეგან ხან რო ხდება რაშუაშია. და პელერაშუაში. კაი, ჯერ გეტყვი რომ ეს სწორი პასუხია, ეს არის წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების ჩამოყალიბება, ეს არის განცხადება ზუსტად წერა-კითხვის გამავრცელებელი. აუხსნა პელერაშუაშია. აუხსენ. პელემ დაწერა წიგნი და ბრაზილიერმა მაგიტო ისწავლა წერა-კითხვა რო ის წერა. ხო, ეს არის წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების თავმჯდომარეები სხვადასხვა დროს, დიმიტრი ყიფიანი, ილია ჭავჭავაძე, სხვები და სხვები. ამ ამბავთან დაკავშირებითაც ვნახოთ ვიდეო რგოლი და წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების შესახებ დამატებითი ამბები შევიტყო. ქართველთა შორის წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება 1879 წლიდან მთელ საქართველოში კულტურულ საგანმანათლებლო საქმიანობას იწყებს. საზოგადოების დაარსების იდეა ვიწრო წრეში იბადება და იოსებ მამაცაშვილის ოჯახში მწიფდება, სადაც მოწინავე ქართველები იკრიბებიან. პირველ თავმჯდომარედ დიმიტრი ყიფიანს ირჩევენ. საზოგადოების უმთავრეს მიზანს ქართველებისთვის ეროვნული ცნობიერების დაბრუნება წარმოადგენს, რაც მხოლოდ განათლების გავრცელების გზითაა შესაძლებელი. მე-19 საუკუნის 80-იან წლებში თბილისსა და ქუთაისში ფუძნდება ქართული სადავადაზნაურო გიმნაზიები, რომლებშიც სწავლა ქართულ ენაზე მიმდინარეობს. საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადების შემდეგ საზოგადოება სკოლებსა და სამკითხველოებს მთავრობას უთმობს. საზოგადოებას ხშირად პირველ ქართულ არასამთავრობო ორგანიზაციადაც მოიხსენიებენ. მეგობრებო, ჩვენი ძიება მესამე ეტაპზე გადავიდა. შეგახსენებთ, რომ ამ რაუნდში ესე კითხვებს არ გისვამთ, უბრალოდ 8 ფაქტს მოგიყვანთ საქართველოს ისტორიისა თუ თანამედროვეობიდან და თქვენ უნდა დააფიქსიროთ, შეგიძლიათ ეს ჩამოწეროთ 1, 2, 3, 4, 5 და ასე შემდეგ, დასანანი ამ ნახატების წაშლა, მაგრამ მაინც კიდე დაგიხართ. და მონიშნოთ თქვენი აზრით სწორია თუ მცდარია. პირველი. საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის დამფუძნებელ კრებაში მხოლოდ ეთნიკურად ქართველები ირიცხებოდნენ. მეორე. საქართველო ფემინისტ ქალთა საერთაშორისო კონგრესზე პირველად 1896 წელს წარდგა. მესამე. გაეროს ბავშვთა ფონდის მიერ საქართველოს 7 სახელმწიფო უნივერსიტეტში ჩატარებული კვლევით ირკვევა, რომ ყოველი მეოთხე ახალგაზრდა
საშუალო ან ძლიერი შფოთვის სიმპტომებს განიცდის, ყოველ მესამეს კი დეპრესიის ნიშნები აწუხებს. მიდედა. ეს აწმყო. მეოთხე კანის ოქროს პალმის რტოზე წარდგენილი ყველაზე ახალგაზრდა ქალი რეჟისორი თინათინ ცისკარაძეა, რომელმაც 16 წლის ასაკში გადაიღო ფილმი. მეხუთე ცნობილი ქველმოქმედი მიხეილ არამიანცი საბჭოთა კავშირის ხელისუფლებასთან დაახლოებული პიროვნება იყო და სიმდიდრეც სწორედ ამ გზით მოიპოვა. მეექვსე 2008 წლის ომის დროს რუსეთზე პირველი წარმატებული კიბერშეტევა საქართველოს კიბერუსაფრთხოების ბიუროს წევრმა ია გიორგაძემ განახორციელა. მეშვიდე FIFA-ს Fair Play-ს ჯილდო მეტოქის სიცოცხლის გადარჩენისთვის 2022 წელს ჯაბა კანკავამ მოიგო. და მერვე საქართველოს 38 ადგილზეა 100,000 მოსახლეზე ავთვისებიანი სიმსივნის გამოვლენილი შემთხვევების ოდენობით, თუმცა 70 ადგილზეა სიკვდილიანობის მიხედვით. ამოიწურა ამგვარად ვერდიქტი, ანა დასვამს ბოლო შეფასებას და მომეცით თქვენი ანკეტები ისე რომ არ წაიშალოს. ვნახოთ. საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის დამფუძნებელ კრებაში სინამდვილეში 19 წარმომადგენელი ჰყავდათ ეთნიკურ უმცირესობებს. არა თუ არ იყო, არამედ 19 იყო, 14 სომეხი, 3 აზერბაიჯანელი და 2 ოსი ეთნოსის წარმომადგენელი. ხო, ორივემ არა აღნიშნეთ, ამიტომ აქ ქულები არავის არ დამატებია. ფემინისტ ქალთა საერთაშორისო კონგრესზე არაო ანას უწერია არაო გიორგის, არა და მართლაც 1896 წელს წარვდექით პირველად საქართველოს სახელით ანასტასია გედევანიშვილი. ჩვენ ვიყავით და ახალი ზელანდია. ჩვენ თვით მარქვიად ვიყავით. ნუ წარმოადგენდა საქართველოს საზოგადოებას, ასე ვთქვათ, მართალია რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში ვიყავით, მაგრამ გაეროს ბავშვთა ფონდის კვლევა სამწუხაროდ სიმართლეა და ორივე დაადასტურეთ, როგორც ჩანს, ძალიან ნათელია რო ეგრეა მდგომარეობა. რა თუნდა გაეროს კვლევა. გაიარე ქუჩაში და დაინახავ, ხო? ძალიან სამწუხარო, მაგრამ მართლაც ასე არის. რაც შეეხება თინათინ ცისკარაძეს, რომელზეც გიორგი თქვა, რომ ეს არ არის სწორიო და ანამ თქვა, რომ კი სწორიაო, ეს არ არის სწორი. კანის ოქროს პალმის რტოზე თინათინ ცისკარაძე არ წარუდგენიათ, მაგრამ ამ ნიშნით შევიდა გინესის რეკორდებში. რომ 16 წლის ასაკში რომ ზარკაი სიკეთება რომ მიმართავ გინესის რეკორდების წიგნს, რომ არ წარმადგინეს და შემიყვანა. მიხეილ არამიანცთან დაკავშირებით და მის გამდიდრებასთან დაკავშირებით გიორგის უწერია, რომ ეს არასწორია, ანას უწერია, რომ არასწორია და ეს არასწორია, მეგობრებო, ის იყო იმდროინდელი საქართველოს უმდიდრესი ადამიანი, რომელსაც ყველაფერი ჩამოართვეს. კავშირის დროს ვის გამდიდრებდნენ პირიქით. ხო, და 1922 წელს გარდაიცვალა მიხეილ არამიანცი სრულ სიღარიბეში, სხვათა შორის, იმიტომ რომ აბსოლუტურად მიიყვანეს უკიდურეს ზომამდე. რაც შეეხება რუსეთზე კიბერშეტევას და წარმატებულს და ია გიორგაძეს, ამასთან დაკავშირებით გიორგი მიიჩნევს, რომ ეს მართლაც ასეა, ანაც მიიჩნევს, რომ ეს მართლაც ასეა, მაგრამ არა მეგობრებო, არა, იმიტომ რომ სინამდვილეში კიბერუსაფრთხოების ბიურო საერთოდ 2014 წელს შეიქმნა. ანუ მაშინ საერთოდ არ გქონდა ეგეთი არანაირი ორგანო და 2008 წელს თავდაცვის მინისტრის მოადგილის სიტყვებით თუ ხელმძღვანელებთ წარმატებული კიბერშეტევა მოხალისე IT-შნიკმა განახორციელა. ესე გამოცხადდა მაშინ, ხო. მეშვიდეზეც ორივეს კი გიწერიათ. FIFA-ს Fair Play-ს ჯილდო. შენგან გამკვირვებია, იმიტომ რომ ჯაბა კაკავას არ მიუღია ეგ ჯილდო, ლოჩოშულმა მიიღო. ხო, თუმცა ჯაბამაც იგივე გააკეთა ფაქტობრივად, მაგრამ მაგაში მაშინ არ მიუღია FIFA-ს Fair Play. მერვე კი ორივეს გიწერიათ, მაგრამ არა, აქაც ცოტა სამწუხარო რეალობა, სინამდვილეში 70 ადგილზე ვართ გამოვლენით და 38 ადგილზე ვართ სიკვდილიანობით. ასე რომ აქაც არაფერი შეცვლილა, ესე იგი, ერთადერთი განსხვავება შეცვალა გიორგის. ხო და ეს ქულა შესაბამისად დაემატა გიორგის. დაგიბრუნებთ
ესტაფებს. მადლობა. და შედეგად ანგარიშით 6-1 გიორგი ჯანელიძე არის ჩვენი მეოთხედფინალის გამარჯვებული, გადადის ნახევარფინალში და აგრძელებს ბრძოლას Meta Quest 3-ისთვის, რომელიც ზურგს გიმშვენებს ამჯერად. გილოცავ. საინტერესო იყო თქვენთვის თამაში? კი, ძალიან კარგი. კარგი იყო, კარგი კითხვები იყო და ფაქტი თითქმის ყველა ვიცოდი, მაგრამ არის რაღაც ფაქტები, რომელიც ისე მე ილექება, რომ თუ ვინმე სადმე აწყდეს, შენ თუ ვერ გაიხსნა. თულია რომ ამოატივტივო. აი 10 რა იყო ეგეთი. ხა. კი, მაგრამ ეხლა მე მგონი ჩვენც დაგვამახსოვრდება და ჩვენს მაყურებელსაც, რომელსაც შევახსენებ, რომ უნდა გამოიწეროს ჩვენი არხი თაროს თაობა და კიდევ არაერთ კონტენტ შევთავაზებთ ამ ჩვენს არხზე, ამიტომ გამოიწერეთ, მოიწონეთ, გააზიარეთ, იყავით ჩვენთან, ვიმეგობროთ და მაძიებელიც რა თქმა უნდა გაგრძელდება და უკვე შემდეგ ეპიზოდში შევხვდებით ერთმანეთს. თამაში შედგა და გემშვიდობებით მეგობრებო, მადლობა კიდევ ერთხელ. აბა კარგად, შეხვედრამდე.